Mogesalmu bit, ground and video chuen player's interactions, ertan pro canvarchopt, erzot kimas, auketep, ertan danjahebis, funksionas. Anuro deset smasi sotsle dagleba, negarkoli sotsleb zdaglebis shemdeg, erimogros masta, tavidan daspaundeba. Modi pirolik chuen chamuakalibot riskaketeba bunda, esegi chuen kons, teri, tomelts, tukat. Tavis got flying enemies magalitze, რომელიც თავიდან არის ესე იგი არააქტიური, იგი არ არის, ასე ვთქვათ, მოქმედებაში და როდესაც რაღაც რადიუსით მიმოხვდებით, იგი გამოიკიდება. ესე იგი, გამოკიდების დროს, როდესაც მოვიახლოვდებ დაგეჯახება, ჩვენ სიცოცხლემან დაგვაკლდეს, გვაქვს სამი სიცოცხლე, ხოლო თუ ნულზე ჩამოვალთ, მაშინ უნდა მოკვდეთ. Модит გადავდეთ player script-ში. დავნახოთ საიდან უნდა დავიწყოთ. რა თქმა უნდა, უნდა დავიწყოთ შეჯახებით. მოდით გავარკვიოთ შეჯახებაში. ესე იგი, ეს არის on-trigger enter-ი. შეჯახებაში გავარკვიოთ, ვინ დაგვეჯახა, ასე ვთქვათ. ჩვენ ვიცით, რომ ტერს თავის ტაგი აქვს, ამიტომ მოდი ამ გამოვარჩიოთ ობიექტ ტაგით. როგორც უკვე დავწერეთ რამდენიმე შემთხვევაში, თუ ტაგი უდრის, ესე იგი enemies. რა მოხდეს ამ შემთხვევაში პლეიერისთვის? მოდი ვიზუალური ეფექტიც გავუკეთოთ ჩვენ პლეიერს დაჯახებისას. მაგალითად, როდესაც მტერს დავეჯახებით, ოდნავ პლეიერი ჩავაქროთ, ყველა სპრაიტი ჩავაქროთ, ხოლო ორი წამის შემდეგ, ესე იგი, როდესაც პლეიერის სპრაიტები ჩაქრება, მაშინ არავინ არ უნდა გვეჯახოს, არ სიცოცხლე არ უნდა გვაკლდეს, ანუ თამაში საშუალება უნდა ჰქონდეს, რომ რაღაც უსაფრთხო ადგილზე გადავიდეს, რათა მოემზადოს შემდეგი ტაქტიკისთვის. ეს, როგორც იცით, თამაშებში ხდება, როდესაც ზიანს მიიღებს პლეიერი რაღაც დრო, ან სიმსიმებს, ან სხვა ფერს იღებს და შესაბამისად მას სიცოცხლე არ აკლდება და რაღაც დროის შემდეგ ყველაფერი ერთვება. ანუ ჩვენ პლეიერს, მოდი გავუკეთოთ ასეთი რამ, როდესაც დავეჯახებით მტერს, პლეიერის სპრაიტები, ასე ვთქვათ, გაფერმკრთალდეს, ხოლო ორი წამის შემდეგ ისევ ჩაერთოს და გახდეს ისევ, ასე ვთქვათ, დამეიჯებლი. მოდი პირველ რიგში გავაკეთოთ სპრაიტების რეფერენსი. ჩვენ გვაქვს რამდენიმე სპრაიტი, ეს არის თავი, ტანი, იარაღი. მოდი შემოვიღოთ აი ამ სპრაიტ რენდერერების მასივი. მოდი სპრაიტს დავარქოთ და მივაბათ ჩვენ პლეიერს ბოდი სპრაიტები. ესე იგი, პლეიერს ბოდი სპრაიტს უჭირდება სამი სპრაიტი. პირველი, ეს არის ბოდი, თავი და იარაღი. დავასეივოთ, ასე ვთქვათ. გავაკეთოთ ერთი ფუნქცია, რომელიც აკეთებს damage-ს, ასე ვთქვათ. და player-ს რაღაც ინფორმაციას უწვლის. მოდით. Private get damage. Get damage-ი რა ხდება? Get damage-ი. ესე იგი, get damage-ი, როგორც თქვა, აქვს სიცოცხლის მანიშნებელი, life counter. შემცირდება ერთით. მოდი აქვე შევამოწმოთ, თუ life counter-ი უდრის ნულს, ესე იგი player-ი მოკვდა, და ამ შემთხვევაში გამოვიძახოთ სიკვდილის ფუნქციონალი. სიკვდილის ფუნქციონალი, როგორც ვთქვით, ჩვენ გვაქვს აკეთებული, როდესაც აი ესეთ death tag-ზე დავეცემით, ანუ animator-ს ერთობა death, არის ცვლადი dead გათრუებული და გამოიძახება respawn-ი ერთ წამში. მოდი ბევრი კოდი რომ ავწეროთ, ეს სამი ხაზი ერთ ფუნქციაში გავიტანოთ. სიკვდილ. აი ესეთი ფუნქცია. დეს გამოვიძახოთ ყველგან, სადაც დაგვჭირდება პერსონაჟის სიკვდილი. მათ შორის ტერის დაჯახებაზე და ლავაში ჩავარდნაზე. ასე იგი, თუ life counter-ი უდრის ნულს, მაშინ death. თუ არა და ასე იგი, ჩვენ შემოვიღოთ ერთი ცვლადი, რომელიც გადაწყვეტავს, როდის შეიძლება, რომ ჩვენ damage-ი მოგივიდეს, ანუ როდის შეიძლება დავეჯახოთ ვიღაცას. Private bull, მაგალითად, can't take damage.
თავიდან ეს არის რა თქმა უნდა false. ანუ თავიდან damage-ის მიღება შეუძლია. ანუ სულაც კი არ შეუძლია damage-ის მიღება. ესე იგი თუ არ ამდა, ესე იგი მიიღეთ damage-ი თუ არ ვარდარი, can't take damage არის true, ანუ ჩვენ damage-ს აღარ მივიღებთ. და მოდით ჩამოვაროთ ყველა sprites ციკლში. აი ტანის sprites-ებს. და მოკორპავარკვით სახელი body sprites. ჩამოვაროთ ყველა sprites ციკლში და ყველა sprites ფერი შევუწყოთ. ესე იგი, ფერის შეცვლაში ვგულისხმობ ფერის სიფერმერთალეთ, ასე ვთქვათ, alpha channel-ი უნდა ჩავყროთ. Sprite renderer-ს აქ ეს ცვლადი color. Colors ჩვენ შეგვიძლია მივანიჭოთ. Red, green, blue alpha პარამეტრი. ჩვენ red, green, blue რა თქმა უნდა გვჭირდება, რაც არის ავტომატურად სტანდარტული პერსონაჟის, ანუ ფერსაც ვცვლით. და ვცვლით ხოლოდ alpha channel-ს, ანუ ეს იყოს 0.5. colors პარამეტრები არის 0-დან 1-ამდე. და აგვაუწყდა ეს ყველაფერი არის new color. ანუ ახალ colors ვანიჭებთ. და მოდი ამავე დროს, როდესაც damage-ს მივიღებთ ჩვენ in-game-ში, ანუ აი აქ in-game hub-ში, ვიცხვით შევამციროთ ერთით. ესე იგი ჩვენ ამისთვის გვაქვს in-game ანუ subject update hard counters. და გადავწერთ live counter. ოდის გამოვიძახოთ get damage. ჩვენ get damage-ი უნდა გამოვიძახოთ, როდესაც enemies დაუჯახებთ, მაგრამ ჩვენ ვერ შეიძლება დაუჯახოთ, ამიტომ უნდა შევამოწმოთ damage-ის მიღება შეგვიძლია თუ არა. თუ can't take damage with this false. ანუ თუ ჩვენ არ წინსიმებთ, ასე ვთქვათ, მოდით გავაკეთოთ damage. Get damage. Get damage-ის შემდეგ მოდით ორ წამში აღვადგინოთ ჩვენი პლეიერი, ასე ვთქვათ. Private void reset player damageable state. ანუ ჩვენ ორ წამში უნდა გამოვიძახოთ ესეთი ფუნქცია, რომელიც პლეიერს ისევ დააბრუნებს ეს მდგომარეობაში, რომ შეგვეძლება ისევ შეიძლება სხვა ობიექტებს მას დაეჯახნენ და სიცოცხლე დააკლონ. ესე იგი, პირველ რიგში can't take damage უნდა გახდეს false. ხოლო sprite-ები უნდა დაუბრუნდეს ძველ ფერს, ასე ვთქვით. ანუ ჩვენი alpha channel-ი 0.5-ის მაგივრად უნდა იყოს 1. ხოლო get damage-ი დან უნდა გამოვიძახოთ reset player damageable state ორ წამში. ჩვენ ვიცით რაღაც დროის შემდეგ ფუნქციის გამოძახება, ეს არის invoke, რომელსაც პირველ პარამეტრ string-ში გადაიცემა იმ ფუნქციის გამოძახებელი ფუნქციის პროტოტიპის სახელი, ხოლო შემდეგ რამდენ წამში გამოიძახოს. ეს როგორც ვთქვით, იყოს 2 წამი, 2.0f. გავუშვათ. ესე იგი, როგორც ხედავთ, რაღაც შეცდომაა. და რა შეცდომაა? ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენს flying enemy-ს აქ ორი collider. ამ შემთხვევაში ჩვენ ვაწყობს ისეთი damage-ი და ისეთი ფუნქცია, როდესაც მარტო აი ამ კონკრეტული enemy-ის collider, როდესაც იწყება იმ collider-ის აჯახების შედეგად. ხოლო როგორც ხედავთ, flying enemy-ს ადებს ორი collider-ი, ერთი თავისი ტანის collider-ი და მეორე trigger-ი, ხოლო unity რა თქმა უნდა აღიქვას როგორც ერთი collider-ი, რადგან ყოველთვის ასეა. თუ ჩვენ გვაქვს რამდენიმე ჩადგმული ობიექტი, იერარქია და მათ ადებ სხვადასხვა collider-ი, ყველაფერს აღიქვას როგორც ერთი collider-ი. შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ამ collider-ების გარჩევა. მოდით ეს ყველაფერი დავაკეთოთ ობიექტს ორიენტირებული პროგრამირებით, იმისათვის რომ ჩვენ არ წეროთ ბევრი კოდი, არ გავიმეოროთ ბევრი კოდი, საჭიროა უფრო მოქნილი გავხადოთ ამ ტრების სისტემა. ჩვენ როგორც ვიცით, გვაქვს ორიენტერი და თუ ლოგიკურად დავფიქსირდით, ჩვენ შეგვიძლია გქონდეთ მათი საერთო პარამეტრები, მაგალითად სიცოცხლე და
და ეს მტერი მოქმედებაში არის თუ არა. როგორც ვიცით, ჩვენ კონკრეტული flying enemy მაშინ ხდება, ასე ანუ ასე თქვა, მაშინ შეიძლება ეს ტრიგერის კოლაიდერი, როდესაც იგი არის მოქმედებაში. და მოდით ეს ყველაფერი გავაკეთოთ ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირებით. ეს კარგი იქნება, თუ იმის მისად უფრო მარტივი გახდება მოდელი, ასე თქვა, და უფრო გასაგები. მოდით შევქმნათ ერთი enemy კლასი, რომელიც შვილიც იქნება ორივე, walking enemies და flying enemies. ესე გავხსნათ enemy. enemies გავაკეთოთ ერთ სლაიდზე. public bool is in action I'm awake and the listener awake us what it told me that flying enemy machine the twin flying enemy გადავაკეთოთ flying enemy is a shobeli class in mono behavior is მაგრამ იყოს enemy როგორც ხედავთ აქ ყოა ერთი ცვლადი awake and მისაც ჩვენ სვადების დუბლირება არ მოხდეთ, ეს awake წავშალოთ და ამჯერად კლასი flying enemy, რომელიც არის enemy შვილი და იგი იყენებს ნებისმიერ ცვლადს, რომელიც განმარტებულია მშობელში, რა თქმა უნდა ეს იქნება მშობლის ცვლადი, მაგრამ ამავე დროს თავისიც, რომელიც იმპლემენტაციას უკეთებს extends სწორად. დავაკომპილიროთ და მოვნიშნოთ flying enemy. flying enemy-ის გაუჩნდა ერთი really awake is awake არის enemies really ესე იგი თუ ჩვენ გვაქვს შვილი კლასები და მათ აქვს რაღაც public property-ები და მათ მშობელ კლასებს აქვს public property-ები და ნებისმიერ game object-ს დავადებთ შვილ კლას ნებისმიერ public property რომელიც ექნება მის მშობელ კლასებს გამოჩნდება I am game object. ამ შემთხვევაში ჩვენი awake არის მშობლის პროპერტი. fly speed არის შვილის პროპერტი და როგორც ხედავთ ორივენი ჩანა. მოდი დავუმეთ player action-ში და აი ეს პატარა ტრიკი ასე ვთქვათ, გამოვიყენოთ ჩვენს ლოგიკაში, რომ ყველაფერმა სწორად იმუშაოს. დავდგეთ get damage-ზე. და get damage-ში მოდით შევამოწმოთ ესეთი რაღაც. პირველ რიგში აი, როდესაც enemy არის, მოდი enemy-ის კლასი დავითრიოთ. ასე ვთქვათ, ამოიქვით. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ესეთი პარამეტრი, რომელიც აქ მშობელს, ასე ვთქვათ, ყველაზე მშობელს, ანუ თუ ჩვენ დავიჯახეთ flying enemy-ს ან walking enemy-ს და ამოიღებთ parent class, რა თქმა უნდა, მის ცვლადებით მოგყვება parents. enemy tips enemy-ს ან current enemy-ს, რომელსაც დავიჯახეთ, მივანიჭოთ I am object-ს collision object-ი, რომელიც რა თქმა უნდა collider object-ში შემოგვიდის პარამეტრად, ამის get component enemy. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კომპონენტს ადებს შვილი ობიექტი და ვიღებთ parents, მაინც იმუშავებს ეს კოდი. მოდით ნახოთ ესეთი რაღაც. თუ ჩვენი current enemy, ანუ ნებისმიერი enemy არის section-ში ან awake, ანუ თუ არის ისეთ მდგომარეობაში, რომ შეგვიძლია მისგან დაჯახება ავიღოთ. ваша შევასრულოთ აი ეს დაჯახების ფუნქცია. მოდი შევამოწმოთ ესე იგი. პირველ რიგში I am trigger-ის შესვლისას ჩვენ player-ს არაფერი არ უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ სანამ enemy გასუსტდება და სანამ აქტიურია, წესით I am code-დან გამომდინარე awake არის false. მოდი შევიდეთ. როგორც ხედავთ, არაფერი მოქსულია. მოდი დაგვეჯახოთ ტერი. დაგვეჯახა, გავფერმკრთალდით. ორი წამის მერე ისე დაუბრუნეთ ფერი. სიცოცხლე არის ორი. დაგვეწყდა სიცოცხლე. დაგვეჯახა ისევ, მოდით გავიქცეთ. დაგვეჯახა და მოკვეთ. ახლა რაც შეეხება რესეტის ფუნქციას, როგორც ხედავთ აქ შეცდომა -1 არის სიცოცხლე. ჩვენ ფენკრთალი გავჩნდით ისე, ასე ვთქვათ, ალფა ჩენელით რესეტზე, ხოლო მტერი არ გაჩერდა. მოდით ჯერ განვიხილოთ პლეიერის რესტარტი. ჩვენ გვაქვს ესეთი ფუნქცია respawn. respawn-ში მოდით დავაბრუნოთ ჩვენი პლეიერი საწყის მდგომარეობაზე იმ პარამეტრები, რაც შეცვალეთ. მაგალითად, can't take damage იყოს false-ი, იმიტომ რომ ეს დაფიშენ ბეგ შეუძლია.
იყოს false. Reset player damageable state. შეგვიძლია პირდაპირ გამოვიცხოთ. იმიტომ რომ ის can't damage stats შეიცავს. და ამავდროულად sprite-ებს უნდა დაუბრუნოთ, რა თქმა უნდა, თავისი ფერი. ანუ გადაჩენილი 1. Life counters მივანიჭოთ. 3, ანუ ისევ 3 სიცოცხლე. Да, ეს 3 ავსახოთ, ასე ვთქვათ, ეკრანზე. Update hard count. Life count. Вот так вот, там наход. Агуджахос. Агуджахос туда. Там опкала. Ასე. Паспаундит ისე. Так, сами сицоцле, да? Ичиндегурат. Экран скрайтеби себе перзиарис. Enemy rato var resetdeba, rodesets moqdebit, es upe shemdeg videoebis tema da amas autseba tavsni. Modit es qolaperi, aim enemy's ideologia gadavitanot walking enemy-ze. Chven gok meore enemy's walking enemy gavachi, aso vtkvat. Chven misit მისი მოქმედება. Walking enemy პირველ რიგში არ არის მომნიშნული როგორც enemy. თუ არის უფრო სწორად შეხო შვილები დიაგი არის მომნიშნული, აბა მოდი ნახოთ რა მოხდება. ჩვენ არ გვაკლებს ეს enemy, იმიტომ რომ თან გვაქვს ერთი შეცდომა. ესე იგი, current enemy awake, დიახ. ოდესაც ჩვენ enemy დაგეჯახა, ჩვენ enemy ამო enemy კლასი ამოვიღეთ ესეთი ობიექტიდან, რომელსაც არ აქვს, ანუ walking enemy არ არის enemy-ის შვილი. შესაბამისად, ვერ გაიგო პროგრამამ რას ნიშნავდა აი ეს enemy, როდესაც ჩვენ player-ი action-დან ამოვიღეთ. მოდით walking enemy-ს იყოს enemy-ის შვილი. და ნახოთ რა მოხდება. ცოტა სიჩქარე დავაკლოთ. იყოს 3. და გავუშვით. როგორც ხედავთ, ისე ვარ ბაკლებს. ეს არის შემდეგი რაღაც პლანი. ჩვენ enemy-ს დაგოჯახება თუ არ დაგოჯახება, გავხადეთ ერთ ცვლადზე დამოკიდებული, ეს არის enemy parent-ში განმარტებული awake. ანუ walking enemy-ს როგორც ხედავთ, awake არსად არა, შესაბამისად არსად არ ხდება ჭეშმარიტებს. მოდით ეს awake-ი თავიდანვე ჩავხდეთ ჩვენ walking enemy-ს. ხელით უბრალოდ ჩვენი enemy 3-ის მოქმედება ისეთია, რომ მაგის მომდენს უნდა დაგვეჯახოს, იმიტომ რომ დაიწყება თუ არა იგი მოქმედებაში. აბა მოდი ვნახოთ რა მოხდება. დაგვეჯახა, როგორც ხედავთ, იმიტომ რომ უკვე action-შია. თუ awake-ს გამოვუტოთ, შეხედეთ, არ გვეჯახება. მაგრამ საკმარისია ჩავუტოთ, რომ ის არის უკვე action-ში. როგორც ხედავთ, ყველაფერი კარგად მუშაობს. ესაც სულ ისო, კარგად ჯანმრთელობით.